მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელი ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ განსხვავებულ ფორმატში და თუ მოგეწონებათ დაადევნებთ თვალს ჩემს ვიდეოებს. ვთხოვთ რომ გამიკეთოთ subscription-ი, რაც იქნება ჩემთვის ერთგვარი მოტივაცია, რომ კიდევ უფრო მეტი ვიდეო ჩავწერო და დაგეხმაროთ, რომ სრულყოფილი ცოდნა შეიძინოთ დიაგნოსტიკის მიმართულებით. Da, დღეს ვისაუბრებთ დროსელის შესახებ. Ესეც სათაური გავაკეთე ყველაფერი დროსელის შესახებ პირველ სლაიდზე და ასე ვთქვათ ერთგვარი ქრონოლოგია გავაკეთე დროსელების ევოლუციის. Როგორც იცით, პირველი დროსელი იყო კარბურატორი ეგრეთ წოდებული და დღეის მდგომარეობით გვაქვს უკვე ელექტროდროსელი, რომელიც არის მარჯვენა მხარეს ბოლო დროსელი წარმოდგენილი. Შევეცდები მე პრეზენტაციის მსვლელობის დროს ერთგვარი, ესე ვთქვათ, მონიშნები გავაკეთო, აი ესეთი გახაზვით, რომ თქვენ წარმოდგენა გქონდეთ, რაზე მაქვს საუბარი და ასე ვთქვათ, მიგანიშნოთ კონკრეტულად კონკრეტულ სლაიდზე ან კონკრეტულ დეტალზე, რაზე ვაკეთებ, რაზე ვამახვილებ ყურადღებას საუბრის დროს. მესამე სლაიდზე მინდა გაჩვენოთ კიდევ ერთხელ სად მდებარეობს დროსელი, რაც დარწმუნებული ვარ ყველამ ძალიან კარგად იცით, რომ ის არის დამაკავშირებელი ისე ჰაერის ფილტრის, მილის და კოლექტორის და ასე ვთქვათ, ერთგვარად არეგულირებს ჰაერის მოძრაობას გარემოდან შიდაწვის კამერაში. თავისი, ასე ვთქვათ, პეპელა ეწოდება, აი ბატერფლაი ვალვ ქვია ინგლისურად, გახსნა დაკეტვით არეგულირებს ჰაერის მოძრაობას. შემდეგ სლაიდზე მინდა რომ ესე იგი ისევ ხაზი გაუსვა იმას, რომ გვაქვს ორი ტიპის დროსელი. ერთი არის ტრადიციული, რომელიც იმართება გაზის პედალით დროსელის გახსნა დაკეტვა და მეორე არის ელექტროდროსელი, რომელზეც შემდეგ სლაიდებში გვექნება საუბარი. აი აქ, ასე ვთქვათ, ილუსტრირება გავაკეთე აი ამ კლასიკური დროსელის. პირველი არის ეგეთი დროსელი, რომელიც რაღაც იმით რკინის შტირით, ასე ვთქვათ, უკავშირდება დროსელს ზამბარით. ეგეთი სიმართლე გითხრას, უბრალოდ მანქანებში არც მინახავს, გაზიკში მინახავს, საბჭოთა დროინდელ მანქანებში მსგავსი ტიპის დროსელის მართვის მექანიზმი. და მეორე არის ტრადიციული, აი ტროსით რო იმართება დროსელი გაზის პედლიდან, ინგლისურად ქვია throttle cable, რაც მართავს და აი აქ სურათზე ჩანს, რომ მიგულია პირდაპირ დროსელთან, მიბულია პირდაპირ დროსელთან და შესაბამისად გაზის პედლის დაწოლის მიხედვით განსაზღვრავს დახრის კუთხეს. ეს დროსელის კომპონენტებია, ნუ რაც ამ სისტემაში ღებულობს მონაწილეობას: კომპიუტერი, დროსელი, დროსელის ასე ვთქვათ ტროსი, კაბელი და პედალი, გაზის პედალი. შემდეგ სლაიდზე დროსელის თვითონ რისგან შედგება ეს თვითონ დროსელი, აი იმასთან დაკავშირებით გვექნება საუბარი. პირველი არის ეგრეთ წოდებული დროსელის სასხლეტი, რომელზეც მიბმული არის ჩვენი ტროსი, რომლის მიხედვითაც ხდება აი ამ დროსელის მართვა. შემდეგი არის EACV valve, idle air control valve ქვია, რომელიც აკონტროლებს პარკინგის დროს იმ დროსელის მუშაობას და ჰაერის მოძრაობას შიდაწვის კამერაში. და მესამე კომპონენტი არის ეგრეთ წოდებული TPS სენსორი, რომელიც განსაზღვრავს დროსელის დახრის კუთხეს და შესაბამისად დაწვის კომპიუტერს ინფორმაციას. ეს უკვე რეალურად წარმოდგენილი დროსელია, რაც წინა სლაიდზე იყო.
იგივე ტიპი სენსორით და EACV სენსორით. Მინდა აქ ყურადღება გავამახვილო აი ამ ორ სარკველზე, რომელიც განსაზღვრავს, საიდანაც ხდება ძირითადად აი ამ ჰაერის მართვა პარკინგის დროს EACV მის სენსორის მიერ. როგორც ხედავთ, აი აქ ერთი არის შედარებით უფრო პატარა სარკველი, მეორე შედარებით უფრო დიდი, რომლის მიხედვითაც ხდება ჰაერის მიწოდება სხვადასხვა პერიოდში. აი ამ ნაწილის დროსელის ამ ნაწილის პეპელას უწოდებენ, ინგლისურად ქვია butterfly valve, butterfly ქვია და აი ამ ნაწილს ქვია butterfly valve, რომელიც პირდაპირ არის შეერთებული აი ამ ჩვენს TPS სენსორთან. და შესაბამისად, რა დახრასაც აკეთებ აი ამით, აი ამ სასკლეტით რა დახრასაც აკეთებს დროსელი, პირდაპირ გადაცემს ჩვენს TPS სენსორს. აი ეს არის ის ნაწილი, რაზეც ჰქონდა საუბარი, აი ეს ნაწილი არის, რაზეც ჰქონდა საუბარი, რომელიც შეერთებულია ჩვენს TPS სენსორთან. TPS სენსორი არის 5 ვოლტიანი სენსორი, რომელშიც აი ამ პეპლის დახრის კუთხის მიხედვით განისაზღვრება, აი აქ წარმოიქმნება ვოლტიჯი, რომლის მიხედვითაც კომპიუტერი ხვდება დროსელის დახრის კუთხეს. Ну, ამაზე აღარ გავჩერდები, ეს იგივე TPS სენსორი არის მოხსნ მდგომარეობაში. Და აი ეს არის მნიშვნელოვანი სლაიდი, რაზეც მინდა რომ თქვენ ყურადღება გავამახვილო. ესე იგი TPS სენსორი, ეს არის სამპინიანი სენსორი, 5 ვოლტი სიგნალი და გრაუნდი აქვს. ანუ მსგავსი არის აი ჩვენ EGR valve-ზე რო ჩავწერეთ ვიდეო პრაქტიკული, აი იქ მე ვთქვი რომ ორი ნაწილისგან შედგებოდა, ერთი იყო სოლენოიდის ნაწილი და მეორე 5 ვოლტიანი სენსორი, აი ზუსტად ანალოგიურია ამ TPS სენსორის. შესაბამისად, აი აქ რა დახრაც აქვს აი ამ ჩვენს, ესე იგი იმ ღერც, რომელიც პეპელაში გადის, რა დახრასაც აძლევს აი ამ სენსორს, აი თუ აი ესე იქნება, შესაბამისად იქნება მაღალი ვოლტიჯი სიგნალზე, თუ ესე იქნება დაბალი ვოლტიჯი სიგნალზე, რაც ნიშნავს პირდაპირ პროპორციულად აისახება დროსელის დახრის კუთხეზე. და რის მიხედვითაც კომპიუტერს აწვდის ინფორმაციას, თუ რა პოზიცია უკავია დროსელს, ანუ შესაბამისად რა რაოდენობის ჰაერი შედის შიდაწვის კამერაში. ანუ აქ კიდევ ვიტყვი იმასაც, რომ ჩვეულებრივ შესაძლებელია აი ამ TPS სენსორის გატესტვა მულტიმეტრით, ისევე როგორც EGR-ი გავტესტეთ ჩვენ პრაქტიკული ვიდეოს ჩაწერის დროს. თუ პირველად უყურებთ ამ ვიდეოს და ის არ გაქვთ დანახი, მე გირჩევთ რომ ისიც იმასაც უყუროთ, რომ წარმოდგენა უფრო კარგი წარმოდგენა შეგექმნათ, რაზე მაქვს საუბარი აი ამ სლაიდზე. ეს არის ერთგვარი დიაგრამა, რომელზეც ნაჩვენები არის, ასე თითოეული ასე მართკუთხედი არის ერთი ერთეულის ტოლი მართკუთხედია. და აი როგორც გითხარით, როდესაც TPS სენსორი არის დახურულ მდგომარეობაში, მაშინ მისი სიგნალზე უნდა მოდიოდეს 0.5 ვოლტი, აი აქ უნდა მოდიოდეს, ეს არის 0.5 ვოლტი, შესაბამისი და 0.5 ვოლტი უნდა მოდიოდეს, მაგრამ როდესაც არის 100%-ით ღია, მაშინ უნდა მოდიოდეს 4.5 ვოლტი, აი აქ უნდა იყოს 4.5. შევეცდები რომ ასე ჩავწერო, მაინც შეძლებს დაგვარა 4.5 ვოლტი. შემდეგი სლაიდი არის უკვე აი ამ EACV valve-თან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ როგორც გითხარით, ეს არეგულირებს ძირითადად პარკინგის დროს მანქანის მუშაობას და რა ინფორმაციას აცხებულობს კომპიუტერის სხვა სენსორებისგან, იმის მიხედვით ეს EACV valve-ი მუშაობს ან მაღალ RPM-ზე, ან დაბალ RPM-ზე. ნუ აქ ძირითადად მნიშვნელობა აქვს რას, რომ როდესაც მანქანას ქოქავთ ეს ECM-ი, ეს კომპიუტერი ღებულობს ინფორმაციას
სხვადასხვა სენსორებიდან და მათ შორის არის წყლის სენსორი, რომელიც ეუბნება, რომ წყალი არის დაბალ ტემპერატურაზე, შესაბამისად, რომ აიყვანოს ის მაღალ ტემპერატურაზე თავიდან ის აწვდის ინფორმაციას ისივე ვალს, რომ მანქანამ იმუშაოს მაღალ RPM-ზე, რაც ხელს შეუწყობს იმას, რომ სწრაფად გახურდეს მანქანა, სწრაფად გახურდეს მოტორი და შესაბამისად აიყვანოს წყალი შესაბამის ტემპერატურაზე, რის შემდეგაც უკვე ეს EACV ვალვი აი ამ სურათში ჩანს, აი ამ ასე ვთქვათ, ღერც შესაბამისად უფრო ნაკლებად გამოუშვებს გარეთ, ან უფრო შეწევს, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ უბრალოდ პირიქით უფრო მეტად გამოუშვებს გარეთ, რაც უფრო გაცხელდება მანქანა იმის შემდეგ, რომ ნაკლები ჰაერი შევიდეს, რომ მანქანამ უფრო დაბალ RPM-ზე იმუშაოს. რაც ჩვეულებრივად თქვენს გინახავთ, ხო, თავიდან არის თქვათ 900 RPM-ი და შემდეგ ჩამოდის 650-700 RPM-ზე. აი ამ სლაიდზე კარგად ჩანს, თუ როგორ მუშაობს ეს EACV სენსორი, EAC სენსორი უფრო სწორად. აი აქ ხედავთ, რომ აი აქედან შემოდის ჰაერი ჩვეულებრივად დროსელი დახურულ მდგომარეობაშია, თავიდან პარკინგის დროს, შესაბამისად იმ სარქველებით, რომელიცაც წინა სლაიდებზე ჰქონდა საუბარი, აი აქ შედის ჰაერი და აი ამას EACV კომპიუტერის ბრძანების მიხედვით იკავებს სხვადასხვა პოზიციას. თავიდან იკავებს ეს ძალიან, ესე ვთქვათ, აწეულ პოზიციას, რაც ნიშნავს, რომ მეტი ჰაერი უნდა შევიდეს აქედან შიდა წვის კამერაში, რომ შესაბამისად უფრო სწრაფად მოხდეს მანქანის გახურება და რაც უფრო ასე ვთქვათ, მოდის მანქანა უფრო, რაც უფრო მეტად იწევს კონკრეტულად თქვათ წყლის ტემპერატურა, ანუ შესაბამისად ხურდება მანქანა, მით უფრო მოდის ჩაკეტვისკენ ეს EACV ვალი და რაღაც პატარა ადგილს ტოვებს იმისათვის, რომ მანქანა მიმუშაოს თქვათ აი მიღებულ ამასე რა ქვია RPM-ზე 650 თუ 750 კონკრეტული მოდელის მიხედვით, ხო? ანუ აი ამასთან დაკავშირებით ხშირად გვაქვს პრობლემები, რომ თქვათ მანქანა მუშაობს მაღალ აბაროტზეო, ესე იძახიან და ანუ ამას ეს EACV ითხოვს ადაპტაციას რა, ანუ როდესაც დროსელს მოხსნით და მიაგებთ, ხშირად EACV ადაპტაციას საჭიროებს და ამის შესაძლებლობა არის დიაგნოსტიკის აპარატით და ანუ თქვენ იცით, რომ აი ეს EACV რა ტიპის ესაა, რა ქვია, სენსორია უკვე და ფაქტიურად ამის მეშვეობით ანუ აი ამ დიაგნოსტიკის აპარატის მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ, რომ აი ამის პოზიცია, ასე ვთქვათ, გაასწოროთ და მიუახლოვოთ იმ პოზიციას, რაც პროგრამულად უნდა იყოს ახალდაკოქილი მანქანის შემთხვევაში. რაღაც ანუ ეს განისაზღვრება სხვადასხვა პარამეტრების მიხედვით, ხო, თქვა წყლის ტემპერატურის მიხედვით და ასე შემდეგ, სხვადასხვა პარამეტრების მიხედვით და აი იმ პარამეტრების შესაბამის პოზიცია რო დაიკავოს ამან თავიდანვე, შეიძლება ამას დაჭირდეს დაპროგრამება ამ EACV ვალს. ფაქტიურად აქ მეტი, მე მგონი, არაფერი არ არის საჭირო, რომ ვახსენო, ანუ ესეც EACV ვალიც არის 3-პინიანი და შესაბამისად 5-ვოლტიანი სენსორია და აი ამის გატესტვა შესაძლებელია იგივენაირად, როგორც თქვა TPS throttle position sensor-ის შემთხვევაში და ასევე EGR-ის შემთხვევაში, რაზეც ჩვენ მქონდა წინა ვიდეოებში საუბარი. გადავედით ახლა ელექტროსენსორზე. ნუ ელექტროსენსორი უკვე განსხვავებულია, ფაქტიურად არანაირი კავშირი არ არსებობს პირდაპირ გაზის პედალსა და დროსელის გახსნა-დაკეტვა შორის, არამედ არსებობს არაპირდაპირი კავშირი უკვე კომპიუტერის გავლით და ამაზე შემდეგ სლაიდებში ვისაუბრებთ. ძირითადად ორი კომპონენტია ელექტროდროსელში, ეს არის დროსელი და გაზის პედალი. გაზის პედალს ქვია accelerator pedal ინგლისურად. APPS სენსორი აქვს ასევე ამ გაზის პედალს, რომლის მიხედვითაც კომპიუტერს აწვდის ინფორმაციას აი ამ გაზის პედალის კუთახრის კუთხის შესახებ, რომლის მიხედვით კომპიუტერი უკვე ანალოგიურად აწვდის ინფორმაციას დროსელს, თუ რა კუთხით უნდა გახსნას მან აი ეს
სროცულ ვალ, რასაც ქვია, ანუ butterfly wall, ესე ეს პეპელო. Acasă arse bopsa, ori tipis droseli, asta cu atât electroepsi, erti pirueli versia, androselepis, romele țaris, sota hibriduli versia, e da orkmedi, e da me ori aris, strulia de electroversia. Hibriduli versia, e sega mui curebe, e saris concretul la Nissan Patrolis droseli, s-a dat cerchi de arse bops contacti, aiac arse bops contacti, cazis pedal s-a dat. Drosel shoris, congratulat drogore, hara, nu gazis pedalze, dați o lișe de gat, ai es, și să vă misa titulis, ai ac mozrau bazganit stis, turam din atat o bit gazda, ai ac ansaz ros, cutres, romelit, sensorul, ia să tu catra, APPS, anu, acceleration pedal position sensor, iar is drosel, tan, factiurat, integrire bulina, deci să vă misa ta informația sa, tu ai computer, ai ac. Academ națiunii computer. Am informații, s-a putut de computer, i-a putut baro ra poziții, mohta, zegi, kazis mitsema, da, și s-a bamisat ugzaunis, drosels informația sro, unda kaxnas, droseli, ragaț, și s-a bamisit poziții. Ho, și s-a bamisit poziții, kaxna hteba, ajak patara, eseti, throttle actuator control motoria, este patar motoria, romel să zicem de slide și webneba sau bari, romel să mi-i aduitați să hteba, ajam butterfly valuis gaxna. Da, și au cu ea mis șem dec, STPS sensori, și ați vis informația s computers, asta tu ca tu cu caușuri sub zaunis, rog, am să-ți gros, și ai am sami, ai o profesorat, ai am ori ragați, să nu APPS da. Actuator controlis TAC-ის მიხედვით რა მოძრაობაც რა ბძანებაც მიიღო დროსელმა და გახსნა ნამდვილად შეესაბამება თუ არა გახსნილ დროსელს ასე ვთქვათ ეს უკეთებს ჯვარედინ გადამოწმებას აი ამ პროცესს ეს არის ეგრეთ ასე ვთქვათ სქემა აი ამ ყველაფრის რაზეც ვისაუბრეთ Ropi, ACM zemodis informația, și am dec throttle control Z, da, și am dec control aici motorit, hteba, controlis, info prosola droselis, valuis, kaxna. Ai es, ucue, sulia de electro droselia, sulia de electro droselis, și am tuhova și arenairi sargoaus, să tuhova კაბელური კავშირი, რაც ჰიბრიდულ შემთხვევაში ჯერ კიდევ ჰქონდა. აი აქ აი ამ მარჯვენა სლაიდზე გვაქვს გაზის პედალის ტიპები, ასე ვთქვათ, რომლებსაც აქვთ ორი სენსორი, იმისათვის, აი უსაფრთხოება რომ ყველა დაცულია, ორი სენსორი გაუკეთეს, აი ამ გაზის პედალს ორი დამოუკიდებელი სენსორები, რომელზეც ალგორითმებია საუბარი და გვაქვს დამოუკიდებელი ასე ვთქვათ, ელექტრო დროსელი, რომელიც მიღებული ინფორმაცია საფუძველზე და აი ამ მატორის საფუძველზე, რომელიც აი აქ დგას, აკეთებს, ის რა ქვია, აი ამ throttle valve-ის გახსნა და აკეტვას, რა. ეს კი ტიპიური ელექტროს დროსელებია, რომელიც ასევე სურათები ვნახე და შევეცადე, რომ თქვენთვის გამეზიარებინა. Ეს არის სქემა, თუ როგორ მუშაობს სრულიად ელექტროდროსელი. ესე იგი, გაზის პედალიდან მიდის ინფორმაცია კომპიუტერზე, საუბრობთ მარჯვენა სლაიდზე. გაზის პედალიდან მიდის ინფორმაცია კომპიუტერზე, კომპიუტერიდან ინფორმაცია მიდის დროსელზე და დროსელის რამდენადაც გაიხსნება დროსელის აი ეს პეპელა, იმის მიხედვით, ესე იგი, ფიდბექს აძლევს კომპიუტერს STPS სენსორი, რა. Ro ai ac quala peri și să mi mert manis actu romeli me targoeuli și să vă misat gauctu cu și să vă misi cod TPS și codia membuni P nuli asoțidan asoț da ot ham de tu arste bes aris TPS is ai amis codi aris esenira ai actu actura ime problema ან რაღაც ერთმანეთს არ შეესაბამება ეს სხვა პოზიციას ამბობს TPS, მაშინ როდესაც APP სხვა პოზიციას ამბობს, მაშინ რაღაც ან APP-შია პრობლემა, ან TPS-შია პრობლემა და შესაბამისად როგორც ვისაუბრეთ ჩვენ წინა ვიდეოებში, უნდა დავიწყოთ მარტივიდან,
გამორიცხვის მეთოდით, თუ პირდაპირ არ გვაძლევს კომპიუტერი იმის საშუალებას, რომ პირდაპირ დავადგინოთ დიაგნოზი. იმიტომ რომ აქ შეიძლება რამდენიმე სენსორის თემა იყოს, რომელზეც ერთი არის ძირითადი გამომწვევი მიზეზი და მეორე პასუხობს, ხო? რაც იყო EGR-ის შემთხვევაშიც და MAP სენსორის შემთხვევაშიც. ეს არის 12-ვოლტიანი მოტორი, რომელიც გახსნა დაკეტვას არეგულირებს ელექტროდროსერში, რაზეც მქონდა საუბარი. Da, ეს არის, ასე ვთქვათ, პინების რაოდენობა, რომელიც ელექტროდროსელს აქვს. Ანუ ელექტროდროსელს აქვს 6 პინი, აქედან 2, აი ეს 2 არის ვერცხლისფერი და ეს 4 არის ოქროსფერი. Ამ ვერცხლისფერი პინების მოდის 12 ვოლტი, რომელიც, ასე ვთქვათ, სვლის პოზიციებს იმის მიხედვით, თუ გაიხსნას, თუ უნდა გაიხსნას, თუ დაკე, ანუ რომელ აბზანებას ღებულობს ის, გახსნის ბზანებას ღებულობს თუ დაკეტვის ბზანებას, შესაბამისად ან ერთიად ამიწება მეორე 12 ვოლტი, ან 1-12 12 ვოლტი და მეორე დამიწება, რომ აი აქ კიდე თქო ამბობ, ეს არეგულირებს დროსელის გახსნა დაკეტვას, ხო? და დანარჩენი 4 პინი უკვე არის TPS სენსორის, ასე ვთქვათ, TPS სენსორთან დაკავშირებული პინები, რომელიც სადაც მიეწოდება 5 ვოლტი, 5 ვოლტიანია ეს TPS სენსორი, აქვს ორი TPS სიგნალი და TPS პოზიცია, რა, TPS 1, TPS 2. ანუ თქვენს დიაგნოსტიკის აპარატზე შეგხვდებათ სავარაუდოდ ორი TPS. ანუ TPS, EACV და SS აბრევიატურები, რაც წინა სლაიდებში ვისაუბრეთ, ფაქტიურად თქვენ დიაგნოსტიკის აპარატში ყველა შეგხვდებათ, რა. და მინდა რომ აი ეს უკვე იცოდეთ რას ნიშნავს, ხო? რაზეც გქონდა საუბარი და დარწმუნებული ვარ ძალიან კარგადაც გაიგეთ. რაც შეეხება ახლა ისევ დაუბრუნდეთ TPS. TPS-ში მოდის 5 ვოლტი, არის ორი სიგნალი, რადგან ორი TPS, ასე ვთქვათ, სენსორია და შესაბამისად აქვთ საერთო გრაუნდი რა. ამის გატესტვაც შესაძლებელია უკვე მულტიმეტრის საშუალებით და ასევე შესაძლებელია დიაგნოსტიკის საშუალებით. თუ გაქვთ bidirectional დიაგნოსტიკის აპარატი, უბრალოდ დიაგნოსტიკის აპარატი, რომელსაც აქვს bidirectional ფუნქცია, იქ შეგიძლიათ მიიცეთ ბზანება დროსელის გახსნის და შესაბამისად დააკვირდეთ უკვე რაღაც პოზიციის გახსნის შემდეგ შეიცვალა თუ არა სიგნალი, რა, ანუ ვოლტეჯი რამდენი რა სიგნალი მოდის. კიდევ ხო ის ვთქვით, რომ უნდა მოდიოდეს 0.5-დან 4.5 ვოლტამდე, რაც წინა სლაიდის დიაგრამაზე, ერთ-ერთ დიაგრამაზე იყო მოცემული. Ну, ამ სლაიდზე ფაქტიურად ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და დროსელთან დაკავშირებით პინებს აღარ გამეორდები. ერთადერთი ვიტყვი იმას, რომ APP-ს, როგორც წინა ვთქვი, აქვს ორი სენსორი და შესაბამისად 6 პინი აქვს და ეს 6 პინი ნაწილდება ამ ორ სენსორზე თანაბრად შემდეგნაირად, რომ ესე იგი პირველ სენსორ შემთხვევაში მოდის 3 პინი და სათითოეულ პინზე მოდის 5 ვოლტის ეს არ აქვს სიგნალი და გრაუნდი და ანალოგიურად მეორე სენსორზეც მოდის 5 ვოლტი, მეორე სენსორის 3 პინზეც მოდის 5 ვოლტი სიგნალი და გრაუნდი. შესაბამისად თქვენ თუ დიაგნოსტიკის აპარატში ამოირჩევთ უკვე APPS sensors და გას დაადგამთ ფეხს, თუ ხედავთ, რომ აი ეს, რა ქვია, ვოლტეჯი იცვლება, ან თუ გრაფიკულად უყურებთ ტალღები არ ტალღური მოძრაობები გაქვთ, შესაბამისად ნიშნავს, რომ ეს კონკრეტული სენსორი მუშაობს. ანუ კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, რეზიუმეს გავაკეთებ ამ ჩვენი მთლიანი პრეზენტაციის, რომ აი ამ სისტემაში ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ვიცოდეთ ეს სენსორები ერთმანეთთან როგორ არიან დაკავშირებული, რა ინფორმაცია, ერთი რა ინფორმაციას აწოდებს, მეორე რა ინფორმაციას იღებს და რა არის, ასე ვთქვათ, მათი გადამოწმების მეთოდი. ან კომპიუტერს ერთადერთი აქვს ლოგიკები გაწერილი, ხო? აი ჩვენ თუ ვიცით კონკრეტული სენსორი როგორ მუშაობს, უკვე ადვილად შევძლებთ იმ შეცდომის ნახვას, რასაც კომპიუტერი გვაძლევს. აი კომპიუტერი გვეუბნება, რომ პრობლემა არის, ვთქვათ,
TPS sensorze, ho, TPS sensorze problema ara sheileba igos, ro an droseli ixneba upro metat vidre APPS azlev signals computers, an pirikit, ho, an sheizleba igos MAF sensori, razets pirvel videoshi konda saubari, MAF sensori computers azdis informația sau amdeni haieri ședis, mașinile de sas TPS sensori au nevoie de roseli de atacetile. Ho, anu, es aris facturat, es codna, ce în cadrul sa șoarde basemisro, analiticurat, mi uidet, dau adget sorgzas, rașeile, hicos, gamuțul, mizezi. Amit cum ați anu și nolovania, concretul sensori optam imertul epit. Ai am codnis mireba, rați, azeți, me, au stilul procesat zero video ebi, da es atunci nu cu epacti urat, exaze daca enept story mi martul ebi tro, strapa ta sua diagnoza, da atunci ni asa cu at confidenci, asa sa ezahian, tweet da ce da tweet da cereba, ai magut tweet Twitter tsmena, ai magut robust cu instaushi, asa ve client istorshi, tu isat si cereba, atunci da xmareba. Armate bol diagnostika skisurvebt da droebit.